მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მეგობრებო, მოკლედ, როგორც ხედავთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერებს, ჩვენ გადაცემას, ქისტიკაცის გულის ნადებს, კვლავაც პრობლემებს უქმნიან. ანუ პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით გაითიშა ჩვენი პირდაპირი ჩართვა. წუხვა რომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ გვაქვს ასეთი წინააღმდეგობანი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არსებული წინააღმდეგობები ჩვენ უფრო მეტად გაგვაძლიერებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სწორ გზაზე ვდგევართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შევძლებთ ნამდვილად მივახციოთ იმ მდგომარეობას, რასაც ქვია ქვეყნის გაერთიანება, რასაც ქვია სიყვარულის გაძლიერება, გამტკიცება და ასე შემდეგ. საღამოშდობისა ნაირა დანელია, ნიკა გაბესკირია. მოკლედ ნიკა გაბესკირია, თუ გაქვს სურვილი, მე ჩაგთავთ კიდევ ერთხელ რომ გავაგზავნოთ ჩვენი საუბარი. გამომიგზავნეთ ან თუ გნებავთ მომწერეთ, რათა ჩვენ გავაგზავნოთ არსებული ჩვენი საუბრები. მოკლედ თქვენ კარგად მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხდი აღნიშნული სიტუაციიდან გამომდინარე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ჩვენს გადაცემას კიდევ ერთხელ ვიძახი რომ პრობლემებს უქმნიან, უთიშავენ, გვითიშავენ გადაცემას, ჩვენს მეგობრებს უთიშავენ, მაგრამ ჩვენ კვლავაც გავაგზავნებთ ჩვენს გადაცემას მიუხედავად ამდენი წინააღმდეგობებისა. ვისაუბრებთ მანამ, სანამ არ დავინახავთ საქართველოს შვილებს, რომლებიც მზად არიან დაივიწყონ ერთმანეთის მიმართ დაშვებული შეცდომების მიერ მიყენებული ტკივილები და ხელახლა განაახლონ, ხელახლა დაივიწყონ და ხელახლა დაიწყონ ახალი ფურცლიდან ახალი ურთიერთობები და ასე შემდეგ. ბატონო ნიკა იქნება და ჩაგვერთვოთ ამ შემთხვევაში. თუ არ გაქვს სურვილი, რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა, მაგრამ თუ გაქვს სურვილი, კიდევ ერთხელ ვიძახი, გამოგვიგზავნეთ რეპოსტი და აუცილებლად ჩაგვთავთ, ძალიან გამიხარდება. მოკლედ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, სანამ ჩვენი მეგობრები ხელახლა შემოვლენ ჩვენს პირდაპირ ეთერში, გადაცემაში, მე კვლავ გავაგრძელებ, რაზე ვსაუბრობდით. ანუ თითქმის ნახევარი საათი გქონდა ჩვენ საუბარი. ჩვენ დღეს გვაქვს საუბარი ცოდნა, სიბზნე, გონიერება, განსწავლული და განათლებული. სადაც საუბრობდით, რას ნიშნავს ცოდნას, რას ნიშნავს იყო ბრძენი, რას ნიშნავს იყო გონიერი და ასევე რა განსხვავებაა განსწავლულსა და განათლებულს შორის. აი ეს საკითხები არის, რომლის ირგვლივად ჩვენ დღევანდელ დღეს საუბრობთ. მოკლედ ნიკა გაბესკირია იძახის რომ ვერ გრთავთ. წუხვარ, ისევ ეს არის ის შედეგი, რასაც ჩვენი მოწინააღმდეგე იქცევა, არა უშავს. ჩვენ დავძლევთ ამ ყველაფერს. ნაირა დანელია სამწუხაროდ რომ ასია და არავის უნდა იმსჯელონ, სწორედ და სწორედ აკეთონ საქმე. სამწუხაროდ არავის არ სურს, მაგრამ მოწინააღმდეგენი ბევრი ყავს. ამიტომ აქედან გამომდინარე მოკლედ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, სანამ ჩვენ კომენტარები გვექნება, სხვათა შორის საუდაკი ძალიან საინტერესო კომენტარებს წერდა და სამწუხაროა რომ გაგვეთიშეს წინა ლაივი და მე კვლავ გავაგზელე სულ 2 წუთში, კვლავ გავაგზელე ჩვენი პირდაპირი ეთერი. მოკლედ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ჩვენი მხრიდან დანახული არსებული სიტუაცია, რომელიც საუბრობს იმის შესახებ, რომ საქართველოში არსებული ურთიერთობები საქართველოს შვილთა შორის ასე ვთქვათ მასშტაბურ მაღალ დონეზეა შერყეული, ასე ვთქვათ, დაზიანებული და არათუ დაზიანებული, არამედ პირდაპირი სიტყვის მნიშვნელობით დაპირისპირებულ სიტუაციაში ვიმყოფებით. და ზუსტად ეს ყოველივე არის იმის შედეგი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ ჩვენ დღეს არსებულ საზოგადო მოღვაწეებში, ამ შემთხვევაში მთავრობაში თუ ნებისმიერ სხვა სივრცეებში ისეთი ადამიანები მართავენ საზოგადოებას, ქვეყანას,
რომლებიც არიან განსწავლულები, მაგრამ არ არიან ნაკლებად განათლებული ადამიანები. რატომ ამ შემთხვევაში განსწავლული ადამიანი არ ნიშნავს განათლებულ, შემოძვირფასო მეგობრებო, განათლებული ადამიანი ყოველთვის ერთ რამეს ხდება. განათლებული ადამიანი არასდროს არ მოიქცევა კონკრეტულ სიტუაციაში ერთპიროვნული მართლობით და განათლებული ადამიანი არასდროს არ მოიქცევა მარტო საკუთარ თავზე რომ იზრუნოს. ეს არის არსებული სიტუაცია დღევანდელ დღეს საქართველოში და ჩვენ კარგად ხედავთ რომ საქართველოში ერთმანეთის მიმართ სრული დაპირისპირების ფორმატში ერთმანეთის მომხვეჭველობაზე გადასულები ვართ და ასე შემდეგ. ეს არის ზუსტად შედეგი იმისა, რომ საქართველოში არსებული მდგომარეობა არის განსწავლული მდგომარეობა და არა განათლებულობა. ამიტომ შემოძვირფასო მეგობრებო, შემთთვის პირადად განათლებული ადამიანი ნიშნავს, რადგან პირველ ლაივზე, რომელიც გაგვეთიშა დასკვნის გაკეთება ვერ მოახერხე, მე მინდა ამ შემთხვევაში დასკვნა გავაკეთო ჩვენი დღევანდელი საუბრისა. შემოძვირფასო მეგობრებო, ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ შეძლებს, ანუ არც ერთი ადამიანი არ შეძლებს ქვეყნის მართვას, თუ ეს ადამიანი, თუ ამ ადამიანს არ შეუძლია საკუთარი ემოციების მართვა და თუ ამ ადამიანს არ შეუძლია ცხელ გონებაზე თავი შეიკავოს და ცხელ გონებაზე, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები არ მიიღოს. ანუ დაელოდოს ცივ გონებას, დაელოდოს დამშვიდებას, დაწყნარებას და მხოლოდ ამის შემდგომ მიიღოს არსებული გადაწყვეტილებები. მაგრამ რეალურად ჩვენ დღეს ვხედავთ, რაც ხდება სამწუხაროდ პარლამენტში იქნება თუ ოპოზიციის სპექტრში თუ სხვადასხვა სიტუაციებში, როგორც კი განსხვავებული აზრის მოსმენა ხდება და ფიქსირება, იმ წუთასვე ადამიანები გადადიან შეურაცხყოფაზე, ადამიანები გადადიან მორალურ ძალადობაზე, რაც რეალურად აქედან გამომდინარე არის ნიშანი იმისა, რომ საქართველოში რეალურად განათლება ამ შემთხვევაში არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ანუ საქართველოში ხდება ადამიანის განსწავლა იმისა, თუ როგორ უნდა იყოს მომხვეჭველი, თუ როგორ უნდა მოიპოვოს ბევრი ფული, თუ როგორ უნდა იყოს ძლიერი, თუ როგორ უნდა გახდეს ვიღაცაზე ძლიერი, ვიღაცაზე მაგარი და ასე შემდეგ. აი ამას ქვია განსწავლული მდგომარეობა, მაგრამ რომელსაც ზოგ ხშირ შემთხვევაში შესაძლოა ბოროტებას კი ერქვას. იმიტომ რომ როდესაც შენი ქვეყნის შვილი, რომელიც დღევანდელ დღეს გაჭირებული სიტუაციაშია და შენ საქართველოს მოქალაქე, ერთი ქვეყნის შვილი, შენ მომხვეჭველობაზე ხარ გადასული და მილიონებს აკეთებ შენს ქვეყანაში და რეალურად შენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, შენი ქვეყნის ხალხის, შენი ხალხისთვის რეალურად არაფერს იმდენს არ აკეთებ, რასაც უნდა აკეთებდე. მე არ მაქვს საუბარი კონკრეტულ სიტუაციაში კაპიკების გაცემაზე ამ შემთხვევაში. თუ თქვენ განსწავლულების მაგივრად ხართ განათლებული ადამიანები სახელმწიფოებრივად აზროვნებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი ყველასთვის, ყველა ერთისთვის. აი ეს არის სახელმწიფოებრივი აზროვნება და არა ის, რომ ყველა თავის მომხვეჭველობაზე იყოს გადასული და კაპიტალიზმით იყოს დაინტერესებული. ყველა ინდივიდუალურ კაპიტალის შექმნაზეა გადასული საქართველოში, როდესაც ჩვენი ქვეყანა უნდა გახდეს კაპიტალისტური ქვეყანა, მაგრამ ამ დროს ჩვენ ადამიანები გავხდით, შემოძვირფასო მეგობრებო. აი ეს არის რეალობა, რაც დღევანდელ დღეს საქართველოში ხდება, მაგრამ ჩვენ ადამიანებმა უნდა გადავდგათ ნაბიჯები, უნდა ვისწავლოთ, რომ იგივე სიტუაციაში ხვალ და ზეგ, როდესაც აგერ მოვა არჩევნებიც, აგერ მოვა სხვადასხვა სიტუაციები, როდესაც ჩვენ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ადამიანებს შორის. ანუ ჩვენ წეღარ ვახსენეთ, რომ იდეოლოგიის გამო არ შეიძლება ადამიანს ხმა დაუჭიროთ, არ შეიძლება ადამიანს გვერდით დაუდგეთ. ადამიანს გვერდით უნდა დაუდგეთ, რამდენად გონიერია ეს ადამიანი. ანუ ის კი არა, რომ რამდენად განსწავლულია, რამდენად გონიერია, რამდენად მობიერია, რამდენად მოსიყვარულია, რამდენად პატივისმცემელია ადამიანებისა, რამდენად თბილია, რამდენად კომუნიკაბელურია. ეს ყოველივე ზუსტად სჭირდება საქართველოს და რადგან მხოლოდ და მხოლოდ ასეთი მიდგომა აღაშენებს საქართველოს, შემოძვირფასო მეგობრებო. ამიტომაც ჩვენ ხვალე და ზეგ, რომ ყველას მოგიწიოს არჩევანის გაკეთება,
სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებს შორის ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა კრიტერიუმებით უნდა განვასხვავოთ შემოძვირფასო მეგობრებო, რა კრიტერიუმებით უნდა ხდებოდეს ადამიანების მიმართ ნდობის გამოვლენა. არ შეიძლება ადამიანს გამოუცხადო ნდობა იმის გამო, რომ ის განსწავლულია. არ შეიძლება ადამიანს გამოუცხადო ნდობა იმის გამო, რომ მას მაგარი პროგრამა აქვს. არ შეიძლება ადამიანს გამოუცხადო იმის გამო, რომ მან დაამთავრა კემბრიჯის უნივერსიტეტი თუ წითელ დიპლომებზე დაამთავრა უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. ადამიანს ნდობა უნდა გამოუცხადოთ მხოლოდ და მხოლოდ ისეთ ადამიანებს, რომლებიც საქართველოზე შეყვარებულები არიან და სახელმწიფოებრივი აზროვნება, რასაც ქვია ერთი ყველასთვის და ყველა ერთისთვის, აი ესეთი ადამიანებს უნდა გამოუცხადოთ ნდობა, შემოძვირფასო მეგობრებო. რატომ? რადგან იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით რომ რეალურად საქართველოში ჩვენ ყოველთვის კარგ პროგრამებს, კარგ იდეებს მქონე ადამიანებს ხარს უჭებდით, მაგრამ რეალურად მათმა ვერ შეძლეს საკუთარი პროგრამების განხორციელება, ვერასდროს ვერ შეძლებენ მეგობრებო. რატომ? იმიტომ რომ ადამიანებმა, რომლებმაც არ იციან კომუნიკაცია, ადამიანებმა, რომლებსაც არ უყვარს საკუთარი ქვეყანა, ადამიანები, რომლებიც ვერ აზროვნებენ სახელმწიფოებრივად, ადამიანები, რომლებიც ინდივიდუალურად მომხრეჭელობაზე არიან გადასულები და ამ შემთხვევაში პირადი ინტერესები ამოძრავებს, ასეთი ადამიანები ქვეყანას ვერ აღაშენებენ. ამიტომ ჩვენ შემოძვირფასო მეგობრებო, ამ ყველაფერში უნდა მივიღოთ, უნდა გავნათლდეთ ჩვენს ამ სიტუაციაში, ვის უნდა დაუჭიროთ მხარი და ასე შემდეგ. მოდი ერთ ამ კომენტარს ავიკითხავ, ნაირა დანელია. მე იმას ვიტყოდი, რომ ახლა სათავეში არავინ ყავს განათლებული, მათ დიპლომებს და აზროვნებებს ნამდვილად ვერ უწოდებ განათლებას. დიახაც ქალბატონო ნაირა დანელია, ამ შემთხვევაში მე გეთანხმებ, ზუსტად ამაზე გვაქვს საუბარი. განსწავლულობა, დიპლომები, ცოდნა, სიბრძნე არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს შეუძლიათ მართონ ქვეყანა, ადამიანებს შეუძლიათ ადამიანებს შორის ურთიერთობები მოიყვანოს. მე რა თმინდა ისეთი პოლიტიკოსი, რა თმინდა ისეთი სიმდიდრე, რა თმინდა ისეთი მილიონები ქვეყანაში შემოსული, როდესაც ჩვენ ქვეყანა ადამიანები განადგურებულები ვართ. ჩვენ შორის ურთიერთობები დაიძაბა, ჩვენ გახლეჩვაზე მივედით, დაპირისპირებაზე გადავედით. რა თქინდა ისეთი ფული, რა თქინდა ისეთი სიმდიდრე, რა თქინდა ისეთი კაპიტალი, შემოძვირფასო მეგობრებო, თუ ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულებები დაუკარგეთ, თუ ყველაზე მნიშვნელოვანი ფასეულობები დაუკარგეთ, რომელიც ფასეულობებსაც 20 საუკუნის განმავლობაში ჩვენი წინაპრები ამას სათითაო მწიკვად ინარჩუნებდნენ და საკუთარ სიცოცხლეს წირავდნენ, რომ ეს ყველაფერი შეენარჩუნებინათ. რადგან ზუსტად ამის შედეგი იყო, მაგრამ დღევანდელ დღეს რა ხდება? იმის გამო, რომ კაპიტალის საკუთარ ცხოვრებაში დააბანდოს ადამიანმა, ამისათვის პირადი გამოშენას, რასაც ჩვენ ვეძახით, ზუსტად ეზღუპავს საქართველოს შემოძვირფასო მეგობრებო. ამიტომაც არის ასეთი კარგი გამონათქვამი, რომ დედა ნახე, მამა ნახე, შვილი ისე გამონახე. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების შეფასების კრიტერიუმები შევცვალოთ, შემოძვირფასო. აი ეს არის დღევანდელი ჩემი გამოსვლის, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემაც ის იყო, რომ ჩვენ ადამიანებმა უნდა განვასხვაოთ ადამიანები, განსწავლულები და გონიერები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ განსწავლულები თუ გონიერები არ იქნებიან, ანუ ცოდნი ადამიანები, ბრძენი ადამიანები თუ გონიერები არ იქნებიან, ქვეყნის აღმშენებლობაში შეუძლებელია მათ რაიმე წვლილი შეიტანონ. პირიქით უფრო დაანგრევენ და გაანადგურებენ ისედაც დაპირისპირებულ სიტუაციაში მყოფ საქართველოს შვილებს. ამ ერთი კომენტარი გვაქვს ალა ტარასოვა დათუკაშვილი. გჭირდება მეტი კომუნიკაცია და საუბრები ამ თემაზე. ჩვენ ვიქეცით სპილბერგის სპეცეფექტურ ფირებად ადამიანობაზე მინიმალურად საუბრობთ. დიახაც ქალბატონო ალა, გეთანხმებით ამ შემთხვევაში საინტერესო კომენტარია რეალურად ჩვენ დღევანდელ დღეს დავკარგეთ ის მნიშვნელოვანი, რაც არის ადამიანობა, რაც არის ელემენტარული ადამიანური სიყვარული. ადამიანური სიყვარული, რაც ჩვენ დავკარგეთ. ჩვენ დღევანდელ დღეს გვაქვს სიყვარული ფულის მიმართ, სიყვარული სილამაზის მიმართ, სიყვარული გამორჩენის მიმართ, სიყვარული ავტორიტეტის მიმართ, მაგრამ სიყვარული ნათესავების მიმართ, სიყვარული მეგობრის მიმართ, მის მიმართ, მაგრამ ადამიანური სიყვარული დავკარგეთ, შემოძვირფასო მეგობრებო და აი ეს ადამიანობა უნდა დავიბრუნოთ. სანამ ამ ადამიანურ სიყვარულს არ დავიბრუნებთ, სანამ ადამიანობას არ დავიბრუნებთ, მანამდე კაპიტალიზმის აზროვნება ადამიანებში დარჩება და იმ ქვეყანაში, როგორი ქვეყანა საქართველოა, ასეთი პატარა კაპიტალისტური აზროვნება ადამიანების გონებაში ეს არის ქვეყნის გახსნა და განადგურება. ამიტომაც არის დღევანდელ დღეს
ლიბერალური აზროვნება რომ არის საქართველოში, იმის გამო რომ ვიღაცამ ასე ვთქვათ, საკმაოდ გამორჩენის გამო მზად არის ლიბერალური აზროვნებას მხარი დაუჭიროს და ნებისმიერი გადაწყვეტილებებში მიიღოს მონაწილეობა, რომ ოღონდ მომხეჭველობა და ოღონდ კაპიტალიზმი უფრო მეტი კაპიტალი დააგროვოს საკუთარ ცხოვრებაში. ნაირად დანელია წერს შემდეგ კომენტარი. არც ერთი არ იყო ის თავისი აზრით და სურვილით დაწერილი პროგრამა. ქალბატონო ნაირა, ამ შემთხვევაში არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ის პოლიტიკოსების ბართელები ყველანი, რომლებიც მოდიოდნენ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პროგრამებით, რომელიც პროგრამებშიც რეალურად გათვლილი იყო. დიახაც რომ გითხრათ, რომ ასეთი პროგრამა არ არის ტყუილზე აგებული. ყველა პროგრამა არის შესრულებადი იმ შემთხვევაში, თუ სათანადოდ როგორც პროგრამაში აღწერილი, ისე ადამიანები მოიქცევა. მაგრამ რეალურად არსებული პროგრამას რომ შედეგი მიიღო, ამას სჭირდება განხორციელება და განხორციელება სჭირდება ერთობა. და ერთობა თუ არ იქნა შენარჩუნებული, პროგრამა ვერასდროს ვერ მივა. ჩვენ თუ გვინდა დღეს მოვიყვანოთ ხორბალი, ამისათვის საჭიროა შემოდგომაზე, ასე ვთქვათ, მოუხნათ ხო მიწა, დავთესოთ კულტივაცია, სასუქი დავაყაროთ ასე და ასე შემდეგ, რათა მივიღოთ გაზაფხულზე ასე ვთქვათ მოსავალი. მაგრამ რეალურად თუ ჩვენ მოუხანით მიწა, დავთესეთ ხორბალი და რეალურად გაზაფხულზე სათანადო ყურადღება არ მივაქციეთ, ჩვენ ნაკობს ვერ მიიღებთ. ანუ არსებობს დაწყებული პროცესი, დასაწყისი, არსებობს დასასრული და როდესაც ნებისმიერი პროგრამა, რომელიც დაიწყება, მაგრამ ერთობა იქ ვერ შედგება, ყველა ასე ვთქვათ ლებედრაკი შუკარუ არის, ასე ვთქვათ, ესეთი იგავი, იქიდან როგორც ეს არის, ყველა თავისკენ რომ გაიქაჩება, იქ ერთობა ვერ შედგება და სადაც ერთობა არ შედგა, იქ არასდროს არც ერთი პროგრამა არ იმუშავებს. ამიტომ არის შემოძირფასვა მეგობრებო, რომ საქართველოს სჭირდება დღევანდელ დღეს ადამიანები, რომლებიც ისწრაფვიან ერთობისაკენ. ზუსტად ეს არის ამას ვეძახი, მე პირადად არ ვიცი რომ ეს განათლებული ადამიანი ნიშნავს, რომელიც საკუთარი ქვეყნის შვილს საკუთარი კომლი, ანუ ეს არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენი კომლი, ჩვენი კერა, საკუთარი ქვეყნის შვილი წარმოუდგენია მიუხედავად მისი განსხვავებული აზროვნებისა, არა მოწინააღმდეგეთ, არამედ მის ასე ვთქვათ მხარდამჭერ ადამიანად. იმიტომ რომ თუნდაც ავიღოთ ნაპოლეონი, ხომ, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან ბევრ ომებს იგებდა, მისი ერთ-ერთი გამონათქვამია თუ არ ვცდები, მე ისეთ გეგმას არ განვახორციელებ, რომელ გეგმასზეც ყველა დაეთანხმებაო. ანუ თუ არ იქნება მოწინააღმდეგე, მე იმ გეგმას არ შევასრულებო. იგივენაირად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები ჩვენ გვჭირდება დღეს საზოგადოებას, მაგრამ რეალურად დღეს ისეა საქმე მისული, რომ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს მოწინააღმდეგება დაღიქვამენ და რაც რეალურად ერთობას აზიანებს და ქვეყნის, რა თქმა უნდა, სიძლიერეც ამ ერთობაზეა დამოკიდებული. მორიელი წერს, რომ ივანიშვილს და მის მოდგმას აბა რა ინტერესი აქვს ფულის შოვნის და ხეების გადარგვით. მისი მოყვანილი ხროვა ფულის შოვნისმეს არაფერს აკეთებენ. შევარცხნე ყველა ეს ქართველი, ვინც 48 შემოხაზა, არ გეთანხმებით ბატონო, ამ შემთხვევაში არავინ არ უნდა შევარცხინოთ, ყველა ადამიანი, ვინც 48 შემოხაზა, დარწმუნებული ვარ, რომ შემოხაზა უმეტესობამ კი არა, უმრავლესობამ და ძალიან ბევრმა დარწმუნებული იყო, რომ თავის სწორ არჩევანში და თუ მათ არასწორი არჩევანი გააკეთეს, ეს უკვე არა მიზანმიმართული დანაშაული, არამედ შეიძლება იყოს შეცდომა ამ შემთხვევაში, ამიტომ ჩვენ ყველა ადამიანის არჩევანს პატივი უნდა ვცეთ. ამიტომაც ჩემი თხოვნა იქნება მორიელი ამ შემთხვევაში არ შეიძლება დავაკნინოთ ადამიანები მათი შეხედულებისამებრ, აზროვნებისამებრ და მათი დასკვნებისამებრ. კარგით, ნაირად დანელია, ადამიანის პროგრამა ტვინში უნდა გქონდეს ჩაბეჭდილი, რომ რაც უნდა გააკეთოს, თორემ სიფრიფანა ქაღალდზე დაწერილი ენას მოაქ და ქარს მიაქ. კი ბატონო, გეთანხმებით ამაში, მაგრამ ამ პროგრამას სჭირდება კიდევ ერთხელ ვიძახი, ამ პროგრამას სჭირდება ერთობა, ამ ერთობას სჭირდება ნდობა სჭირდება სიყვარული. სიყვარული არის საქართველოში ერთადერთი ნიადაგი, რომელ ნიადაგზე ჩვენ
საქართველოს გავახარებ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. საქართველოს სჭირდება ნიადაგი, რომელ ნიადაგსაც სჭირდება სიყვარული და საქართველოს როგორც ერთი მარცვალი, აი ამ სიყვარულის ნიადაგზე უნდა ჩავთესოთ, რომ საქართველოს გაბრწყინდეს, აღორძინდეს, გამთლიანდეს და გვეშველოს ყველა ჩვენთაგან. სიყვარულის გარეშე ჩვენ ვერაფერსაც ვერ შევხვდებით. გვეყოფა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ხელების გაშვერა, ახალი ურთიერთობები, ახალი გადაწყვეტილებები, ახალი გეგმები, ახალი ურთიერთობა და ახალი მეგობრობა, ძმობა და ყველა არსებული ტკივილების დავიწყება, რაც ჩვენ მივაყენეთ ერთმანეთს. ყველანაირი ტკივილები მაყვალა არ ვეთანხმები მაგ პიროვნებას, ვინც იტყვის 48 რატომ შემოხადეთ. კი ბატონო, მეც არ ვეთანხმები, ქალბატონო მაყვალა. მორიელი, ყველაფერი მიზან მიმართულად მოხდა და არავინ არ შემსტარა, ეგ მაინც ვიცი 100%. კარგით ბატონო, მორიელი, ეს თქვენი აზრია, თქვენი შეხედულებაა და მე თქვენ შეხედულებას და თქვენ აზრს, თქვენ დასკვნას, შეურაცხყოფას არ ვაყენებ, თქვენ გაქვთ თქვენი პირადი აზრი, მე მაქვს ჩემი პირადი აზრი, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთმანეთი არ უნდა შეურაცხყოფოთ. თქვენებურად დაინახეთ და თქვენებურად გაანალიზეთ, როგორც ცოდნაც გაგაჩნდათ, როგორც დაინახეთ, როგორც აღვიქვით და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამით არ გინდათ საქართველოს სიბოროტე. მაგრამ მე ჩემებურად დავინახე მაყვალა სხვანაირად, ჩვენ ყველა განსხვავებულები ვართ და განსხვავებულად ხედავთ, მაგრამ არ შეიძლება საკუთარი განსხვავებული აზრი, საკუთარი განსხვავებული დასკვნები რეალური სიტუაციიდან გამომდინარე, როგორც ჭეშმარიტება გავასაღოთ და მით უმეტეს შეურაცხყოფა გამოვხატოთ ჩვენი დასკვნების შედეგად. ეს არის ჩემი თხოვნა, რომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, საქართველოში უნდა შევწყვიტოთ, ასე ვთქვათ, ასეთი მიდგომები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ჩვენს ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლოს, რაზეც ჩვენ პირველი ეთერი, ჩვენ როგორც ვიცით, რომ გაგვითიშეს პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით, როგორც აქამდე მუდმივად ხდება, სადაც მე ვისაუბრე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ მე მინდა გამოვიდე რეალურ სიტუაციაში, არსებული მდგომარეობა რა დღეს საქართველოში ხდება, მაგალითად ავიღოთ პრეზიდენტის ინსტიტუტი. ჩემი აზრით პრეზიდენტის ინსტიტუტს უნდა ჰყავდეს მრჩევლები სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობებიდან, სხვადასხვა რელიგიური ჭრილიდან არსებული ყველა კატეგორიის ადამიანები, რომლებიც კონკრეტულ სიტუაციაში იქნებიან გამორჩეულები, არა იქიდან გამომდინარე, რომ მათ გააჩნიათ ცოდნა, არამედ იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი ადამიანები არიან ასე ვთქვათ, საზოგადოებაში მიღებული, საზოგადოებაში დაფასებული, რომლებსაც საზოგადოება ცნობს როგორც მშვიდ ადამიანს, როგორც წყნარ ადამიანს, როგორც განსხვავებულ ტოლერანტულად მოაზროვნე ადამიანს, როგორც განსხვავებულ მოწყალენ, მობიერ ადამიანს. აი ასეთი ადამიანთა გუნდი უნდა იქნას შერჩეული პრეზიდენტის ინსტიტუტის ირგვლივ, ასევე სახელმწიფო, ასე ვთქვათ, პარლამენტის ინსტიტუტის ირგვლივ და ასე შემდეგ, ანუ ასეთი ადამიანები სჭირდება დღეს საქართველოს ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ამიტომაც თუ ვინმე რომელიმე ჩვენ ჩართვას უყურებთ, რომელიმე ამ პრეზიდენტის ინსტიტუტის წარმომადგენელი თუ რომელიმე სხვა, ჩემი თხოვნა იქნება მოუწოდებ, რომ თუ უნდათ ქვეყნის აღშენებლობა, მაშინ უნდა ყავდეთ თქვენ ყველა თქვენთაგან ყველა ეთნიკური უმცირესობის თუ სხვადასხვა წარმომადგენლებიდან ადამიანები, როგორც მრჩევლები. გააკეთეთ მრჩეველთა გუნდი, ისეთი ადამიანთა გუნდი, რომლებიც არ იქნებიან შურის მაძიებლები, რომლებიც არ იქნებიან, ასე ვთქვათ, პირადი ამბიციების შეპყრობილები, რომლებიც არ იქნებიან ნაციონალისტური აზროვნების მქონე ადამიანები, არამედ იქნებიან მობიერნი, თამდაბანნი, მშვიდნი და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ადამიანებისგან შექმნით გუნდი, შექმნით ჯგუფი, რომ დაარქვით ამ ჯგუფს მრჩეველთა საბჭო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც უნდა შედიოდეს ყველა ეთნიკური თუ რელიგიური აზროვნების წარმომადგენლები. თუ გინდათ ქვეყნის გაძლიერება, თუ ჩვენ გვინდა ტოლერანტული ქვეყანა, თუ ჩვენ გვინდა დემოკრატიული ქვეყანა, რასაც დავით აღმაშენებელი აკეთებდა, თქვენ კარგად იცით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დავით აღმაშენებლის ნაბიჯები ზუსტად ეს იყო. როდესაც დავით აღმაშენებელმა მიცის, რომ ქვეყანა გაერთიანებინა, ქვეყანაში სიყვარული, ურთიერთობა, პატივისცემა მოსულიყო, საკუთარ მეგობრებს, ძმებთან
რომელიც იყო მართლმადიდებელი ქრისტიანი და პირადი მღვდელი ყავდა, ხშირად ვიძახია მას, იმისათვის რომ ქვეყანა გაერთიანებინა, ის მიდიოდა მუსლიმ მეგობრებთან, ძმებთან ერთად და მათთან ერთად ფეხზე გაეხდიდა, შედიოდა მეჩეთში და მათთან ერთად ლოცულობდა. მე არ ვიცი ის რა ენაზე ლოცულობდა, რანაირად ლოცულობდა, არაბულად, ქართულად და ასე შემდეგ, მაგრამ ის თავისი საქციელით გამოხატავდა მზაობას, რომ ის პატივსებს მათ არჩევანს, მათ გადაწყვეტილებას და ზუსტად მის მიერ გადადგმულმა ნაბიჯმა შექმნა დავით აღმაშენებლის ირგვლივ ისეთი გუნდი, ისეთი მრჩეველთა საბჭო, ისეთი მღვდელი ყავდა მას, პირადი მღვდელი მრჩეველი, რომელიც შედეგადაც შეძლო საქართველო გაძლიერებულიყო. ამიტომ შემოძვით პასუხი მეგობრებო, თვინმე სულ საქართველოს გაძლიერება ეს მხოლოდ შესაძლებელია მშვიდი გაწონასწორებული და არა ამ შემთხვევაში განსწავლული ადამიანების რჩევების შედეგად, არამედ განათლებული ადამიანების შედეგად. აი ამით თქვა მინდოდა, შემოძვით პასუხი მეგობრებო, დაბოლოს კომენტარებს ავიკითხავ. კახა წულუკიანი წერს, ვინაა მერე მასეთი ადამიანი? ვინაა და უნდა მოვიძიოთ ყველა ჩვენთაგანმა. მე ადრე ვისაუბრე ბატონო კახა ქართულ ელიტასთან დაკავშირებით, ჩვენ ამ საკითხანი ირგვლივ უკვე დავიწყეთ, გვაქვს მზაობა და საუბარი, ჩვენ ვსაუბრობ და ჩვენ გვჭირდება რეალურად საქართველოში კულტურული ელიტა, გვჭირდება ელიტა საზოგადოებრივი ყველა სფეროში, ელიტარული საზოგადოება, რომლებიც საკუთარი ემოციებით კი არ იქნებიან მართულები, არამედ საკუთარ ქვეყანაზე შეყვარებულები და ამ დროს არაპოლიტიზირებული. ასეთი ელიტა სჭირდება საქართველოს და მე მჯერა რომ ჩვენ ერთად უნდა შევქმნათ ელიტარული საზოგადოება, ელიტარული, ასე ვთქვათ, საზოგადოება, რომელიც რეალურად დაეხმარება ჩვენს არსებულ მთავრობას თუ ნებისმიერ მთავრობას, რომელიც ეხლა არის თუ მოვა თუ ასე და ასე შემდეგ, ეს აი ესეთი ნაბიჯები ჩვენი მხრიდან უნდა გადაიდგას. მორიელი წერს, რომ საქართველო ჩამოიშალა როგორც დემოკრატიული სახელმწიფო. აღარ არსებობს ის მიღწევები წინსვლა, რაც მიაღწია 2004 წლიდან 12-მდე, ის ყველაფერი წყალში ჩაიყარა. 6 წელია საქართველო ინგრევა, ესაა სიმართლე. ნუ ამ შემთხვევაში მორიელი, ეს თქვენი აზრია, ის რომ საქართველო ჩამოიშალა, ის რომ საქართველო რა სიტუაციაში იყო, ყველა ადამიანების სხვადასხვანაირად ხედავთ. ძალიან ბევრი ადამიანს გული, ძალიან ბევრი ადამიანმა საკუთარ თავზე უსამართლობა განიცადა წინა ხელისუფლებაში, ძალიან ბევრი პრობლემები, ძალიან ბევრი ტკივილები, როგორც წინა ხელისუფლებაში, ასევე ამ ხელისუფლებაშიც, მოკლედ არ არსებობს ხელისუფლება, რომელსაც შეცდომები არ გააჩნდეს. ყველას გააჩნია შეცდომები, ამიტომაც არ შეიძლება ხელისუფლება დავადანაშაულოთ. ჩვენ საზოგადოება ვართ დღეს ის ადამიანები, რომლებმაც უნდა ვითაოთ ხელისუფლება. ჩვენ უნდა იყოს ხელისუფლება ჩვენს მიერა არჩეული და ერთპიროვნულად, ერთჯერადად არჩევანი და შემდეგ მათ 4-5 წლის განმავლობაში ქვეყანა მივანდოთ და ჩვენ მხარი-მხარს ფეხი-ფეხ გადადებული ველოდოთ, რომ არიქა ეხლა ასოციკაცი ქვეყანას აღაშენებსო, ასე არ მოხდება. ყველა ჩვენთაგანმა ჩვენი წვლილი ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისათვის, რომ საქართველოში შევქმნათ სიყვარულის ნიადაგი, რომელი ნიადაგშიც საქართველო როგორც მარცვალი უნდა ჩავთესოთ, რომ მარცვალი გაღვივდეს, აღმოცენდეს, ყველამ უნდა მოუვაროთ მას, რომ ის გაძლიერდეს, გაერთიანდეს და გამტკიცდეს. ნაირა დანელია წერს, რომ იცი ორად გაყოფილი ოჯახი ვერასდროს გახდება მყარად, ასია საქართველოს. გეთანხმებით ამ შემთხვევაში, კომლი ოჯახი ამ შემთხვევაში არის თურქული სიტყვა, კომლი კერა, ანუ კომლი ნიშნავს ერთობას და იქ სადაც ირღვევა ერთობა, რა თქმა უნდა ის კომლი არ არის. ამიტომაც საქართველოშიც რეალურად დაპირისპირება და ზუსტად ამის ჩვენ ვიბრძვით ქალბატონო ნაირა დანელია, რომ ეს ერთობა შეიკრას, ერთი კერა გახდეს, რომ ადამიანები ნაკლებად გახდნენ კაპიტალისტური აზროვნების მქონე, არამედ გავხადოთ ქვეყანა, ანუ კომლი ერთ კომლად შევიკრათ, ერთ მუშტად შევიკრათ. ამისათვის ბრძოლობთ, ამისათვის საუბრობთ, ამისათვის მსჯელობთ, ამისათვის ვაკეთებთ ყველაფერს ჩვენი მხრიდან. ამიტომ ყველა ჩვენთაგანმა ჩვენი წილი გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა მივიღოთ და უნდა გადავდგათ ნაბიჯები. მოკლედ შემოძვირთ პასუხი.
მეგობრებო, აი ეს იყო რისი თქმა დღევანდელ დღეს მე თქვენთან მინდოდა. მე როგორც პანკისიდან თემური ცათიაშვილი არასამთავრობო ორგანიზაცია შერიგების სალამის წარმომადგენელი, მე არ გამოვდივარ აქ ამ ეთერში და არ ვუკითხავ ვინმეს მორალს, არ ვუკითხავ და არ ვასწავლი არავის ჭკუას, მე გამოვდივარ აქ რათა თქვენთან ერთად ერთობლივად მივაწვდინოთ ხმა ერთმანეთს რომ შემოძირფასო მეგობრებო ჩვენში არსებული ის მწიკვის სიყვარული გავაერთიანოთ ერთმანეთთან შევიკრათ ერთ გუნდად შევქმნათ ჩვენ სიგლივ არეალი სიყვარულისა და ამ სიყვარულში ჩავთესოთ საქართველო ამ სიყვარულის შუაში მოვაქციოთ საქართველო რადგან საქართველო სიყვარულის გარეშე ვერ გაიზრდება არ გაიზრდება არაფერი არ გამა ამიტომაც შემოძირფასო მეგობრებო ჩვენი თხოვნა იქნება ჩემი გამოცდის მიზეზიც ეს არის რომ შევქმნათ სიყვარული ურთიერთპატივისცემა ყველა ტკივილი დავიწყოთ ხელახლა აღვადგინოთ ურთიერთობები და კვლავ ახალი შემართებით დავიწყოთ საქართველოზე ზრუნვა მორიელი წერს რომ შეშენ ერთ იმაზე მოამზადე ლაივი ყველაფერი რომ გაძვირდა და ხალხი რომ შეერია ძალიან კარგი იქნება მაგ თემებსაც თუ შევეხებით კი ბატონო შევეხებით აუცილებლად შევეხებით კახა წულუკიანი თემურ რეალისტი იყავი ძმა დანაშაული კი აქ მაგრამ ასე არა ერთი ეხლა როა არა ეს დანაშაული ისე მიზანმიმართული ნგრევა საუბრალოდ დღეს რეგიშიც მოიშალა ნუ არ ვიცი ამ შედეგად გულისხმობს ისე ვიძახი ბატონო კახა ამ შემთხვევაში კიდევ მინდა თქვა რომ საქართველო რომ დაინგრა თუ დაინგრა როგორც თქვენ იძახით ყველა ჩვენთაგანის ბრალია ჩვენი შეცდომებია ჩვენი ბრალია ეს ყველაფერი არავისი ბრალი არა ჩვენ გადავდით ამიტომაც ჩვენ როდესაც ავიღებთ ჩვენ წვრილ პასუხისმგებლობას როდესაც მივხვდები მე თემურ ცათიაშვილი რომ მე ჩემი წვლილი აგური ჩემი კუთვნილი აგური უნდა დავდო ქვეყნის აღშენებლობისთვის როდესაც დავინახავ ჩემ პასუხისმგებლობას მხოლოდ ამის შემდგომღა შემიძლია გადავდგა ნაბიჯები მეც იგივენაირად 2 წლის უკან დავინახე რომ ჩემი წვლილი ნაბიჯები ჩემი კუთვნილი აგური მე უნდა დავდო ამისათვის გადავდე ამისათვის შევეწინააღმდეგე იმ სტიგმას იმ რეალურ წინააღმდეგობას არსებულ პრობლემებს რომ თითქოს და მე გასხოვებული ასე ვთქვათ ენა კარგად არ ვიცი რაღაც სხვადასხვა საკითხები მე ვერ შევლებ რამის გაკეთებას აი ამ სხვადასხვა სტერეოტიპებისა მიუხედავად ამ ყველაფრისა მე გადავდგი ნაბიჯი რომ პატარა წვლილი შემეტანა აი ესე უნდა გადავდგათ ყველა ჩვენთაგანმა როდესაც აი ესე ყველა ჩვენთაგანი დავიწყებთ სახელმწიფოებრივ აზროვნებას და რეალურად არა ამ შემთხვევაში კაპიტალისტური აზროვნების ქმედებას აი მაშინ გაძლიერდება და გამთლიანდება და გაერთიანდება საქართველო ამიტომაც შემოძვირფასო მეგობრებო ამით მინდა დღევანდელი ჩვენი ლაივი დავასრულო თუ თქვენ ფიქრობთ რომ დღევანდელი ჩვენი საუბარი პირველი ლაივი რომელიც შეგვიწყვით ეს თუ თქვენ ფიქრობთ რომ დღევანდელი ლაივი იყო საინტერესო და ბევრმა ადამიანმა უნდა ნახოს, მაშინ გააზიარეთ. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ დღევანდელი ლაივი იყო ძალიან ცუდი და მაშინ შემithხოვნა იქნება, რომ უკომენტაროთ, არ დაწეროთ, უკომენტაროთ, არ დატოვოთ, დატოვეთ კომენტარი და აუცილებლად ან მომწერეთ, მე მზაობას გამოვხატავ ყველა ადამიანის მიმართ, პირადშიც მომწერეთ, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში მზად ვარ. ყველა თქვენს კითხვაზე პასუხი გავცე. მზად ვარ სოლიდარობა გამოუცხადო ყველა ადამიანს, ყველა ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, ნებისმიერ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლებიც სიყვარულის ენით საუბრობენ, რომლებიც ფიქრობენ, რომ მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული გადაარჩენს საქართველოს და სიყვარულის გაძლიერება ჩვენში დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად შევძლებთ ჩვენს მიერ ერთმანეთის მიმართ მიყენებული ტკივილების დავიწყებას საქართველოს კეთილდღეობისათვის. საქართველოს სიძლიერებისათვის და ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისათვის. ამის თქმა მინდოდა შემოძვირფასო მეგობრებო, ამით მე მინდა დაგემშვიდობოთ, უღმესი მადლობა ყურადღებისთვის, ღმერთი იყო თქვენი, ჩვენი და სრულიად საქართველოს მფარველი. დროებით.